Am ჯუთებში საქალაქო სასამართლო რუსთაველის გამზირზე 1 მაისს დაკავებული სტუდენტების საქმეს განიხილავს. შეგახსენებთ, ისინი პოლიციასთან შეხლა შემოხლის გამო დააკავეს, თუმცა ხელწერილების საფუძველზე ყველა მათგანი იმ დღესვე გაათავისუფლეს. აღსანიშნავია, რომ ადმინისტრაციული წესით 40-მდე ახალგაზრდა იყო დაკავებული, თუმცა პოლიციამ სამართალ დარღვევის ოქმი მხოლოდ 6 მათგანს ჩააბარა. სტუდენტების უფლებებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იცავს. საიას მოთხოვნაა სტუდენტებს ჯარიმები არ დააკისრონ. Tu administrațiul dar gova chaftit kezlebze tsartserebis gaketebas, nu eg albat iqo, magram chven mtnan zalodoba politsiaze rasats gvabraleben da borodi daumorchleboba, chven mtnan ar qopila. Kholod moqte es mashin, rat politsiamdes uformo politsiaze rogoz tviton tkves, mat mtnan iqo agresia da chven mtnan iqo kholod tavdatsa. Dnes unda moqtos sasamartlo gamtuloba. Adnes sampedargoes. 1 mayis iqo manifestatsia, sadats gadaketes mokalakeebma garkul metkhonebs gzebi. არმოშებენ მეთხოვნას და განთავისუფლეთ საველი ნაწილი. და შესაბამისად იყო დაკავებულები, რადგან არ გვიდნენ საზოგადოების წესებს. წესპირები დღესდღეობით დაკავებულები არ არიან. ახსნაგანმარტებების და ხელწერილების საფუძველზე არიან განთავისუფლებულები. მათ საპატრულო პოლიციიდან ეცნობათ, რომ დღეს მოხდებოდა ადმინისტრაციული სამართლდარღვევის ოქმების ჩაბარება.